ანა გურჯი, იგივე ანა გიორგობიანი, ქართველი მსახიობი, რომელიც ბოლო დროის ყველაზე სკანდალურ ფილმში მონაწილეობს. ფილმ მუსლიმანთა, უცვედელობას უკვე შეეწირა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ლიბიაში. საპროტესტო გამოსვლები ახლო აღმოსავლეთსა და ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნებში კვირაზე მეტი აგრძელდება. ანტიდასალური ისტერია კი დაბალ ბიუჯეტიანი ამერიკული ფილმის სიუჟეტმა გამოიწვია, სადაც წინასწარმეტყველი მუჰამედი მექალთანე მკვლელად არის გამოყვანილი. ეს მაშინ, როდესაც ყურანი საერთოდ გრძელავს მუჰამედის ნებისმიერ განსახიერებას. ქართველი მსახიობი ანა გურჯი ირწმუნება, რომ მან არ იცოდა ფილმის სცენარი და ასევე არ იცოდა, რას იღებდნენ. მუჰამედი საერთოდ არ უხსენებია მთელი გადაღების პროცესში, აცხადებს ქართველი მსახიობი. ასე მომიტინგეები კინოფილმ მუსლიმანთა უცოდველობის ცოდვილ შემქმნელებს ემუქრებიან. მუჰამედის შესახებ თამამი ეკრანიზაციის მსახიობთა ჩამონათვალში ქართული გვარიცაა: ანა გურჯი, იგივე ანა გიორგობიანი. ფილმის ავტორ ნაკულა ბესლისთან გადაღებულმა 21 წლის გოგონას ფოტომ დღეს მსოფლიო პრესა მოიარა. რეჟისორი, რომელიც მეტაამფიტამინების გაყიდვაში აბრალდებული, ანა გურჯმა ტყუილში დაადანაშაულა. იმ დროის განმავლობაში, რაც მე გადასაღებ მოედანზე გავატარე, არასდროს ყოფილა საუბარი წინასწარმეტყველ მუჰამედზე და რელიგიურ კონტექსტზე. 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ გადასაღებ მოედანზე არავინ იცოდა, რა იგეგმებოდა. მეკითხებიან, რა რეაქცია მქონდა. ფილმის ნახვის შემდეგ უბრალოდ შოკირებული ვარ. სკანდალს არელოდნენ ანა გურჯის ოჯახის წევრებიც. მსახიობის დის ხათუნა გიორგობიანის თქმით, ფილმი გადაამონტაჟეს. ასე იქცა უცნობი კინოგმირი ჯორჯი წინასწარმეტყველ მუჰამედად. ბანალური სცენარი კი სკანდალურ ფილმად. იყვნენ ყველა მოწყვეებულნი, სხვა სცენარი, სხვა გმირები თამაშის, ჩვეულებრივად რაღაც ისტორიული ფილმი. ესე უთხრა პროდიუსერმა, პატარა პილოტს ვაკეთებთ, მცირე ბიუჯეტიანსო და შემდეგ უნდა მოვიძიოთ ახლა, რომ დიდი ფის გავაკეთოთო ფილმიო ეს. ინტერნეტში გავრცელებული ფილმის 13 წუთიან მონაკვეთში ქართველი მსახიობის სახე მხოლოდ რამდენიმე კადრში, შორი ხედით ჩანს. თუმცა ანა გურჯს თავის მართლება მაინც მოუხდა. მეუბნებოდნენ, რომ ბევრი სპეც ეფექტი იქნებოდა, ამიტომ კადრები თითქმის მთლიანად მწვანე ფონზე გადავიღეთ. ეს არის ფილმი სუპერ მცირე ბიუჯეტით. დღეში $75 მიხდიდნენ და ვიმეორებ, წარმოდგენა არ მქონდა, რომ ყველაფერს ასე შემოატრიალებდნენ. ანა ყველა რელიგიას სცემს პატივს და არ არის ის, რომ რაღაცა უთმეტეს მსახიობია და საერთოდ არ ეგეთ სკანდალში თუ გაიხვეო და თვითონ არის ძალიან სტრესულ მდგომარეობაში, ძალიან შოკში. ანა გურჯი 4 წელია ლოს-ანჯელესში ცხოვრობს. გზა მოკლემეტრაჟიანი კინოდან სკანდალურ ეკრანიზაციამდე რამდენიმე ეპიზოდურ და ერთ მთავარ როლს ითვლის. თუმცა ახლა მსახიობი კარიერის ნაცვლად უსაფრთხოებაზე ზრუნავს, რადგან როგორც უცხოურ პრესაში წერენ, ეს არის ფილმი, რომელმაც ცეცხლი მოუკიდა ამერიკულ დროშებს და ისლამურ სამყაროს.